მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ისევ დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Snowrunners. უკვე ძალიან დიდი ხანია რაც ეს თამაში არ გადამიღია და ყველა კომენტარებში ბრიდავდით რომ შენაგლო შენო Snowrunner-ი როგორ დაივიწყეო, ეგ როგორ გაგვიბედე ხალხს. დღეს ვთამაშობთ Snowrunners და ძალიან საინტერესო მანქანა მინდა დღეს განვიხილო. ეს არის კამაზ 4310. მეგონი 4310-ია. ზუსტად კარგად ვერ ვიკვირი კამაზის მოდელებს. ეს არის მოდის მანქანა. არ არის ეს თამაშის ოფიციალური მანქანა. ერთ-ერთი არის კამაზ 4310. ლოგოს რო თავი დავანებოთ. დღეს მინდა დავტესტო ჩვენი კამაზ 4310. უნდა გადავიტანოთ შეშები, კონკრეტულად ამ შტატიდან მინდა რომ შეშა გადავიტანო სხვა შტატში, ანუ წარმოიდგინეთ რამდენად დიდი ვიდეო შეიძლება გამოვიდეს. აბსოლუტურად ლაიქი არ დაგაუძლეთ ამ ვიდეოზე, რადგან თუ 500 ლაიქს დააგროვებს ეს ვიდეო, შემდეგი Snowrunner-ის ეპიზოდი აუცილებლად გამოვა და შემდგომ ეპიზოდში უკვე სხვა მანქანას დავტესტავთ. წამოსაღები გვაქვს, medium ლოგები, საშუალო ზომის ლოგები გვაქვს წამოსაღები და მე მგონი სწორად მიყენია ეს უკან ამ ხარე და დაიტევს საშუალო ზომის ლოგებს იმედი მაქვს, თორე ამ ხელაგზის უკან გამოულა მინა მაგდად მეზარება. ხო, შეხედავთ ჩემი ხმისთვის ბოდიში, იმიტომ რომ ბელგია საქართველოს ძალიან ბევრი ვიღრიალენ. როგორ დაალ კამბექეს ბიჭებმა, თო? პირველ დამი 2-0 დამთავრდა და თამაში დამთავრდა 2-2. აქ საჯან დაბაში შემოვედი, სად არის ეს ახელოსნო? აქ მე მგონი ვიწრო გზაზე უნდა გავუხვიოთ, რასაც მე უხრებ. Yes, man, yes. ანუ ხნის განმავლობაში ვთამაშობ ამ თამაშს, მაგრამ კამაზზე მეტად არც ერთი მანქანის დარება არ მისწორდება. კარგი და დახვეწილი ვიზუალი ჰქონდა ყოველთვის კამაზს. ეს ცოტა ძველი მოდელია და ახლობით აი გრუპად რო თქვა ერთი 80-იანი რა, შეიძლება დაჟე უფრო ძველი, მაგრამ ამჟამად ძალიან ბევრ რაღაცას აქცევს ყურადღებას კამაზის ბრენდი ზოგადად. ვიცით რომ საბჭოთა კავშირის მანქანა არის და ნუ რუსეთში არის მისი ქარხანა. რუსების შესახებ ყველაფერი ვიცი, მაგრამ კამაზი მართლა ძალიან მაგარი ყავთ. ეხლა მთელ აეროდინამიკებზე, ელექტროსისტემებზე და ეგეთ რაღაცებზე ჩალიჩობს კამაზის ბრენდი. დაჟე ჰიბრიდულ ზრავებსაც კი აწარმოებს უკვე. ერთი პერიოდი Mercedes-თანაც კი ჰქონდა კონტრაქტი და Mercedes-ის ავტომობილებს რუსეთში აწარმოებდნენ ცოტა ხანი. თუ რაღაც ტექნოლოგიები აიღეს, თუ რაღაც გავსე ზუსტად არ მახსოვს, თუ რაღაცა არის კომენტარებში შემისწორეთ. მე საუბარში ბაგარც უძგზევზე შემოვედი, ბიჭო. ერთადერთი ვირუსი, რაც აქვს აბაქანას, ძალიან მალე გადატრიალდება, რასაც მე უყურებ, იმიტომ რომ მაღალი მანქანაა ზოგადად. თან მითუმეტეს ამ ხელას შეშას რო დავაწყოთ ზემოდან, იმენა ძმო. ასე რომ თქილას უნდა ვიაროთ მაქსიმალურად, რომ არ გადატრიალდეთ, თორე ეს თუ გადატრიალდა მტრისას მე ამას რა გაასწორებს ჩემ. ოპო, შენი დედავატირე, ოპა, ცოტა მივარტყი, მაგრამ არა უშავს. ყალი როგორ შემოვლო, ფარი გაუფუჭე და თუ რაღაცა ეგეთი. ქორწილამდე გაულის. ვაიმე, ჩემი, არა. ვაიმე, ეს მანქანა შეიძლება ძალიან მარტივად გადატრიალდეს და ეგ ნახოთ. ვაიმე. არ მაწყობს. აუ, რა ცუდი გადასასვლელია, ბიჭო. აქ რანაირად გადავიდე ხო არ? მე გადავიდე. ჰაჰა. ო, ჩემი რა სეივი ხო არ გადავიდე. იმენა ბეწვი გადავარჩინე მანქანა. არა, პროფესიონალი ვარ ჩვეულებრივი. ეს ვიდეო ალბათ მეგობრებსაც გაუზიარეთ, რა ვიცი, ვინმე გეყოლებათ მეგობარი, გაუზიარეთ ნახოს ეს ვიდეო მეტი ინგეიჯმენტისთვის რა. ხალხი იძახის ხოლმე გააზიარეთ, რომ მეტი მსგავსი ვიდეო დაიდოს და რაღაცა. იუთუბერობას მე кай ხარი თავს არ დავანებ. უბრალოდ ეს გაზიარება, კომენტარი და ლაიქი ინგეიჯმენტისთვის არის კარგი. როდესაც ვიდეოს ბევრი ლაიქი აქვს, ბევრი შეარი აქვს, ბევრი კომენტარი აქვს, იუთუბი ხვდება, რომ ვა, ეს ვიდეო ესე იგი ხალხს ელოსება და უფრო მეტ ხალხს აჩვენებს. ეგრე მოქმედებს YouTube-ის ალგორითმი. ვაფშე ხიდები არ მინდა, რასაც მე უყურებ. შემიძლია ხიდები სულგათიშული მქონდეს. მანქანას აქვს ძალიან დიდი ბაკი და ეგ ძალიან დიდი პლუსია. ძალიან ბევრი მანქანის პრობლემაა, რომ ბენზინი მალე მითავდება, მაგრამ რამდენი ხანია უკვე მოდივარ და 45 ლიტრი ბენზინი მაქვს დამწვარი. ვაჟი არც კი, ცოტასაც წვავს და თანამედროვეთ დიდი ბაკიც აქვს. აქ აშკარად ხიდებს ითხოვს, რა ვიცი ხა, რატომ ნავაწვალო მანქანა? ნუ ხიდის გარეშე აქ გავიდოდი უეჭველი, მაგრამ რავი, ჩავრთოთ. გაწელე გამოწელი 10 ლიტრასაც წვავს მანქანა. ხიდებ გამოწულზე უფრო ნაკლებს წვავს, დაახლოებით 5-6-ზე თამაშობს. მაგრამ თუ მაღალ აბაროტებზე გექნება და თან ხიდებსაც ჩაურთავ 10-საც ხდება დაჟე. 14 ლიტრი რაღაც 200 ლიტრიანი ბაკის ქონე მანქანებს ქონდათ. მომენატ რა Snowrunner-ი, რასაც მე უყურებ. დიდი ხნის განმავლობაში არ მითამაშია და რაღაცნაირი მუღამით ვიღებ ამ ვიდეოს. სათავეში ამ ბოლოს ეს მუღამის პრობლემა მაქვს, რო იცოდეთ, არ ვიცი რატო. აი ადრე ცოტა გამომწევები რომ ყავდა, მაშინ უფრო მუღამიანად ვიღებდი ხოლმე ვიდეოებს. არ ვიცი, აზი არ ვარ რატო. ასევე აქვე ძალიან დიდ მადლობას მოგიწევთ იმისათვის, რომ 30000 გამომწევს მივახციეთ უკვე არხზე. აი YouTube-ი რო დაიწყე, აი სახი რო გავხსენი. ვერც კი წარმოვედგინა რომ შეიძლება და არს 30000 გაუწერავდი მიეღწია. ანუ ძაა საოცარია ეგ და 30000 გადავსით უკვე 30500 ყავს მგონი. თუ აღვწერ კი. მოვედით შეშაზე, ეს რა პრინციპკა არის? აა, ბაზარი არ არის. ხელ უკვე გადავიტანე, ანუ რამოდენიმე ჯერ მინდოდა იმ ადგილზე მისვლა, რომ მისია დაემთავრე მინა და ეხლა გადავიტანე ეს medium ლოგები და ეს წამოვიყოლე და თურმე ამით არ შეიძლება medium ლოგების გადატანა. და ხო ეხლა დაუყენე ეს იმედი მაქვს რომ იმუშავებს. Yes, შესაფერისი არის. დავტვირთოთ medium ლოგებით ძალიან კარგი.
ვიდეოები და ეხა მივდივართ დრამონდ აილენდს. სადაც უნდა ჩავაბაროთ ეს ჩვენი შეშა. აქ მოდი მოუნიშნავ ბარემ, ცოტა ცუდი გზები გვეჩითება, მაგრამ არა უშავს დავიგიდოთ. Snowrunner-ის დიდი ვიდეოები უფრო გევასებათ ვიდრე მოკლეები. ზოგადად ეგრე, ანუ რაც უფრო გზელია ვიდეო, მით უფრო გისტორდებათ ხოლმე თქვენ. ისე დაედიტება დიდი ვიდეოსი, როგორც ვაედიტებთ მოკლე ვიდეოს, ძალიან რთულია, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაწილი სამოჭრა მიწევს ხოლმე იმ ცირედი დეტალების, ეფექტების დასამატებლად თამაში. მოდა ეგ ჯერ ვერ ჩამოვაყალიბე თქვენ რომელი მოგწონთ, ანუ მოკლე ვიდეო და მეტი ეფექტებით და უფრო სასიამოვნო საყურებელი, თუ უბრალოდ დაუჯდე ჩემთვის VR-ო, გესაუბროთ და ყველაფერი დეტალურად გაჩვენოთ მოკლედ და არც ერთი ნაწილი თითქმის არ გაიმაზოს თამაშის. მაგრამ მე მგონი Snowrunner-ის გრძელი ვიდეო უხდება. აქ ტლაპო გვაქვს, ტლაპოში ნელა გავიდეთ ყველანაირი პრობლემების გარეშე. ეს ჩემი საპირმო სიტყვები არის Snowrunner-ში, ყველანაირი პრობლემების გარეშე. სულ მაგას ვიძახი. აქ ხიდების გარეშეც გავიდოდი, მაგრამ პროსტა მანქანის წვალება არ მინდა. რატო უნდა გავიდე ხიდების გარეშე, ოდესაც ხიდები მაქვს. ბიჭო, ეს რა წვლილი გასასვლელია. ნელა, არ მოვდოთ სადმე. ოპ, ნელა. ანუ ისე გავიდი, რომ არ მომიდია, გადაობ. I'm just a professional. AMD RX round-ა ხო არ кайფობ ძმაო. ცენტრში რატოა ჩარჭობილი? აუ, ვირაბის ეკრანი ოდესაც. ანუ ვინც ეს ხე დარგო, თუ თვითონ ამოვიდა, ახლა ოხნა გადავთელო. მეძახეთ ახლა დედა ბუნების გამანადგურებელი. რაღაცა სტრან ადგილას ჩამოვედი ძალიან. გარშემო კლდეები არის. იგი შტაბის დედა მრჩება, რომ რაღაც ალყაში მაქცები. და ახლა მშვილდისებს დამიშვები. მაგრამ არა, არდიაში არ ვარ, Snowrunner-ია. აქ არავინ გამოხდება. მაქსიმუმ მოჩოპინტრე გამოხდეს. იმდაც არავინ აღნიშნავს, რომ რამდენი ხანია მოვდივართ, მანქანას არაფერი არ გასჭირვებია საერთოდ. ოდნავადაც კი მანქანა არ გაჭედილა არსად. ან დაბალი გადაცემა და ბლოკი როკა არც კი გამომიღენებია მანქანაზე. სადაც საჭიროა იქ ორთავ ხოლმე ხიდებს ახლა. ტალახი ხიდს ჩავთავ ხოლმე. და ჩემი მანქანაზე არაფერი ჩამისტვია. მაგრამ თავში არა უვარდეს, თავარი ეგ არის. და სადმე არ გადაბიტრიალდეს. მე გასწორება მომიწევს უეჭველი ამ მანქანის. ვა, იმენა თქვი და რამის. არა, უნდა ვიფრთხილოთო. რამის არის დაბალ გადაცემაში გადავაგდო და ნელავია რო სადმე არა ვაგდო საბურავი და არ ამომატრიალოს. ო, რა ცუდი ხმა მაქვს. ბიჭო, მე მგონი დღესაც მომიწევს ღრიალი, დღეს ნიდერლანდები საქართველოს არის. სხვადასხვა ის იმდენად უინტერესო არ ფეხბურთში, რომ ბელგია საქართველოს მატჩი რო იყო, პირველად შევედი დინამო არენაზე. ფეხბურთი აქამდე არ მაინტერესებდა საერთოდ. ზოგადად სპორტით არაზუსტად ყოფილიყო დაკავებული. ესეთი კალათბურთი მომწონდა და აი რაღაც დონეზე ვაკვირდებოდი ხოლმე სიტუაციაზე. რაღაც დროს მე ეგეს მომბეზრდა. ფოტოში ძალიან ბერმა მომწერა კომენტარებში, რომ ბელგია საგადოლზე დაგინახეო და რაღაც მოსლა გამიტყნაო თუ რაღაც ეგეთი. მაინც რო იცოდეთ ცნობისთვის, შენთან ეგეთი რაღაცები ვაფშე ატეხა ძმო. პირიქით მე ძალიან გამისტორდება თუ მოხვალ და რაღაც მეტყვით, რომ შენ ვიდეოებს უყურებ. მიუხვდები რეალურად, რომ ამ საქმეს რაღაცისთვის ვაკეთებ და გაასწორებს. ბიჭო, მე მგონი რაღაცაც უნდა შემოვედი, მაინც რაღაცვის აით არის ძმო. ანუ ეს მე მეუბნება რომ ესე უნდა გავიდე? ხადაო, ანუ აქ სადმე გავიდე? თო გზა არ არის. მარა მიდი, კამაზი უგზოობისთვის არის ჩაქმნილი. ვაიმე, მოდე. აუ რა სარისკო ადგილია გადასატრიალებლად იმენა. საღო, სტოგზაზე დავიშოთ. აბარა, ძმაო, აბარა. ეხა ცოტა ტლაპოში გავიაროთ და მე მგონი აქედან გასასვლელს უკვე ვიპოვნი. ვაიმე, ეხა ძალიან ცუდი გზა მაქვს, ბიჭო, გასავლელი. აი, ისეთი გზა მაქვს გასავლელი, 90% ვიცი რომ ამოტრიალდები. მარა რაღაცა უნდა მოახერხო და ფრთხილად უნდა გადავიდე. დაჟე დაბალ გადაცემაში ჩავაგდებ მანქანას და ისე გადავალ. თორე დამერხევა, ბიჭო, რა სიძახი. აი, ო, ვაიმე, რა გზებს ემიშვებს ჩემი. მოდი, აი ესე ჩავიდეთ. ეს ნელა. ოპანა. აი, ხუდა გადავიდე. აი, ხო არ кайფობ ძმაო. ო, აქ რამ ხელა ჩასავარდნიერი, მოიც აქ ფრთხილად ჩავიდე, თორე. აჰა. მოვდე რამა. ნელა. უკან ამორტიზაცია. ოპა, ჩამოვედი. ეხლა აი, გვითონ ხო გზა არ არის, მაგრამ ქვები არის წყლის სიღრმეში და იმას უნდა გაუღე. აი, ჩანს მე მგონი. აი, ეხლა რა მინდა მე იმისათვის რომ ხიფათი ავირიდოთ, გადავდივართ დაბალ გადაცემაში. მანქანა გაურკვეველ მიზეზებით და გამო ვეღარ მიდის და დაბალ გადაცემაში გაუყვეთ აი ამ ცუდ და საზიზღარ გზას. ამდენი ხანი Snowrunner-ი ნეტავ იმის გაუკაჩია ძმაო. რამდენი ხანია Snowrunner-ის თამაში ფიმენა? თითზე მაგ ჩამოსასვლელი ამ თამაში რამდენჯერა რამოტრიალებული. არა, ძალიან მეშინია. აი, ძალიან სასტიკად მეშინია. მოდი. აი, დაბალი გადაცემა რო აქვს, მაგარას კაია. და დაჟე ბლოკი რო კაიერთვება თუ საჭირო გახდა. აბა. ოპა. ეგარი პირველი დაფრკოლება გადავლახეთ. კუნძულზე გადმოვედით. ეხლა ვართ ცენტრალურ დინარეში იმენა. რაღაცა კუნძულზე გაშემო არაფერი არ არის. მარტო წყალია. ეხლა დაგვჭა მეორე გადასასვლელი. ეს გადასასვლელი მაგარი სტრანი არის. დაჟე მეცაც გეტყვით, იმ გადმოსასვლელზე ცუდი არის. ვაიმე, რა რთულია ბიჭო, აქ გადასვლა. უნდა ვეცადო, რომ ერთი და იგივე დონეზე იყოს ორივე საბურავი, ანუ ერთი მაღლა და მეორე ქვემოთ არ უნდა იყოს, თორე ეგრევს დიდ გადატრიალების რისკებს. ეხლა მიდი და ეგრე ხენი აიქ.
იქ. რა ჩხა ბაჩხა გზებია რა არის ეს ერთი ხიდი გაიყვანეთ თქვენ პატრონოებო. ეს ეგეც მე უნდა გავაკეთო. რატო ჩადგა? ოპ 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 ნელა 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 ნელა. აკ რამე სხვა რა ვაიმე. ვაიმე რისკია. რისკია ძმაო. რისკია ნელა. ვაიმე. ვაიმე. ვაიმე როგორი წევა მანქან. აბა აბა მიდი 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 აბა რა აბა რა. აბა რა. ვაიმე როგორ ავნერიულობ ცივი ოფლი მასხავს. ეს მეორე თული გადასასვლელი ესეც კლდესთან არის და ძალიან მარტივია რომ ერთი საბურავი ზემოთ იყოს. მიდი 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 მიდი. აკა ჩაკვდე აკა ჩაკვდე აკა ჩაკვდე. აჰა ეგ არის. ბიჭო აბაროტზე არ კლავს მანქანას და აია ეგ ძალიან. აკაცა მოდით აი კიდე სარისკო გადასასვლელია ნელა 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 გადავიდეთ. ყალში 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 არ გადავარდეთ შემი. აქ თუ ყალში გადავარდი ან აღარაფერი აღარ მეშველება ფიზიკურად. მანქანას ვეღარაფრით ვეღარ ამოვათრევ და უბრალოდ დავკარგავ მანქანას. ახო შეშასაც და მიზესაც ჩავაფლავებ. ყველანაირად ცუდია აქ რო ჩავარდე. ნელა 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 გადავიდეთ. მე მგონი გვეშველა. მე მგონი გვეშველა არის ხა და როგორ ვაიმე აქ რა არის. აქ დაღმაწყალია. დაღმაწყალია არაფერი ღმაწყალი არ არის. დავაი მიადგი ბოლომდე. ნელა ნელა აბარა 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 yes გადმოულახეთ ნაპირი ძმაო. აუ ბიჭო ეს ასტრანი ასვლელია და ერთი იდეა მაქვს მე აქ რომ აი ეს ლიბიოტკა შავაბავ რო აბა მიდი აბარა ხიდების გარეშე ამოვიდა ჟე ამოსაზოლზე აქ რაღაცა პატარა მისია ვიპოვეთ უი ფოსტის ყუთები არა უშოს თავ სამივე რა შეიძლება თუნდაც სამი ფოსტის ყუთი გადაო ყველასო თავის სახში კონდეს ჩარჭობილი და ერთად არა ახლა უკვე გვიწევს გადასვლა ახალ შტატში ნუ არა ახალ შტატში არა პრინციპში ახალ ტერიტორიაზე მაგრამ ძალიან დიდი გზის გავლა რომ მოგვიწია იქ ფაქტი არის ვაიმე სად გადავარჩინე მანქანა ვაიმე შენი ბიჭო ანუ ლიბიოტკა რა მომენტში მოვაბი ხო არ გადავ აი მან რო ლიბიოტკა არ მქონდა და უეჭველია მოტრიალდებოდი მანქანა გადაქანდა გამიშვი ძმაო სხვა მხრიდან გავალა და დამანები თავი რა აი ხედან გავძვრები თუ გავეტიე ო უ შენი ამორტიზაციას დედა აღარ აყავსტო ა მე მგონი მნიშვნელოვანი არაფერი აი ესე გავალ აი ესე ზადენით შევალ აქ წინა გამოსვლაზე წრამის ამოტრიალდი აი ესე და გზა არ მინდა თქვენი იყოს. ვაი, იმენა რისკი იყო ძმაო გადატრიალების და ბეწვზე გადავრჩი. აი ბეწვზე. ყველანაირად იდეალურია ეს მანქანა, ეს გადატრიალების პრობლემა რო არ უნდა ქონდეს, მაგრამ ანუ რას უჩივი? მე გადავები, ერთი 20 ტონა შეშაგვადებს ზედ. ან რახეთ რამ სიმაღლეზე, ანუ ხანაობა უფრო შესაძლებელია, ხო? აქ მე მგონი ხიდები გვინდა. ელი? აა ხიდები და დაჟე ბლოკიროკა დასჭირდა, ხო არ გადაო. ანუ რამდენი ხანი ისე მოდიოდი, რომ ბლოკიროკა არ ჩამირთვია და დაბალ გადაცემაში თარგა და მიგდი, ანუ იმიზნით რომ ტალახში გავსულიყავ. რა, აქ დამჭირდა. ნუ იმიტომ რომ აღმართია და თან ტალახია და ხოაზე აბა გამორთოთ ახა ხიდები და ისე ჩვენ გემოზე გავიაროთ. აა კამაზი ხო არ გეწყინათო? ბლოკიროკა კი არა, ისიც დაგჭირდა დაჟე ლიბიოტკა. გავათენე უცებენ გამესიარული რო არ მიყვანს ალბათ ეგ ახალი არავის წარ არის. ყველაფერი ჩართული მაქვს, მაგრამ მანქანას მაინც უჭირს, მაგრამ ნუ დავი რა რამდენ პროცენტიანი აღმართია ხო არ გადაო. საკმაოდ რთულად მივდივართ მინდა გითხრათ. აბა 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 ბლოკიროკა გამორთე, ავტომატიკზე გადავიყვანე და უფრო კარგად წაიღო. აი ჰაი ჰაი გადაცემა. ვაიმე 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 რა მის მატორი დასტუკდა. არისო ეგ ჩემი ბრალი? აი გადაცემა, არა L+ და ეგ არის, აიტანა, მიდი. მიდი ნადირო. ანუ კამაზი რო არ მოყავდეს აქ სხვა მანქანა, როგორ ამოვიდოდი იმენა აზზე არაო. აჰა, არ გამოტრიალდი, თავარი ეგ არის. ეხა, ლიბიოტკა მინდა ძმაო მე და რატო არ აგდებს ლიბიოტკის თემას? ბიჭო, რატო არ ადის? თო მიდი რა, ეხა აქ არ გაიჭერო, ხო? აბა, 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 აბა დავაი. აბა დავაი, ოღონდ ისე რომ არ გამოტრიალდი, ხო? ხო. მიდი. არ დაკარგო, არა? არ დაკარგო, აბოროტები არ დაკარგო. აბა რა. მიდი. ვაიმე, არ ამოტრიალდი რა, გეხედე რა, არ ამოტრიალდი რა. ბიჭო, სხვირიაცია ხო არ გადაობ იმდენად დიდი წონა გვიდე უკან ამ ხარეს რომ ბარკანა მცხვირიაცია. ამხელა კამაზის მატორი ჰაერში დააყენა უკან ხე. გულიდემე. ესეთი ექსტრემალური გადატანა მე მგონი არც ერთ ვიდეოში არ მქონია. რამდენი ეპიზოდი მაქვს გადაღებული Snowrunner-ის? ვაიმე. აი ხაც ბეწვზე გადაგრჩით და გადაგვარჩი და ლიბიოტკა მიდა გითხრათ. აუ ნეტავ შვიდად ჩამატაინა აი ეს ხეები და მეტი არაფერი არ მინდა. მოვედით? მოვედით. მე მგონი მოვედით გვირაბთან. იქიდან უკვე კაი გზები არის. ნუ რა დონემდეც მე მივედი კაი გზები იყო, იმიტომ რომ მე უფრო ახლოს ჩავობარე. ეხა სადაც მე მოქვს ის უფრო შორს არის შედარებით, მაგრამ იმედი მაქვს კარგი გზები იქნება. იმ ტერიტორიაზე ჭაობები უფრო მეტია ვიდრე ეს მთები და ხორღები და იქ გადატრიალების შანსი უფრო ნაკლები არის. ოპა, ის დამიზიან და რამის ხედავთ? low plus-ში მქონდა ამდენი ხანი და ასვლაზე რო გადმოვედი გამიწითლა ხიდები. გადავხედე და საკმაოდ საინტერესო ადგილას არის. ნუ საინტერესო იმით არის რომ აზზე არავარ სად მიდივარ. შავად არის დაფარული ადგილი სადაც უნდა მივიდე. ხოდა იმედი მაქვს რომ რაღაცა სურპრიზები არ შემხვდება გზაში. დიდი თან. აი სადღაცა იქ არის, აი ჩვენი ჩასაბარებელი პუნქტი. აუ როგორმე შინოდა მეთქი აქ ხიდი არ იქნება თქო, მაგრამ არის. ეხა ამ ხიდის ატყობის თავი მქონდა მე? გადავიდეთ ასფალტიან ხიდზე მშვენიურად. ბიჭო, ქვა
აღორღიდა მთები არ არის თქო და აქ მე მგონი უარესია. იქ არის გასვლელი? არა, არა ჩას გასვლელი. აი, გადასახოვი პოვეც. 190 მეტრი დაგვჭა დანიშნულების ადგილამდე. იმედი მაქვს რომ ამდენი გზის შემდეგ რაღაც 190 მეტრში არ მომიტრიალდება მანქანა. ან ნაღმები არ დამხვდება სადმე, რა ვიცი. რამდენი ხანია მოვათრევ ბიჭო? ანუ მარტივი გზაც არ ყოფილა ეხა. თან მოგატყვეთ, საკმაოდ რთული გზა იყო, იმიტომ რომ ნუ კამაზია, თან მედიუმ ლოგები გვიწვია და ძალიან დიდი შანსი იყო გადატრიალების. აუ აქ ჩარჩა მაიც აქ ლიბიოთ ყვა, დაჟე ესეც არა შველის თო ხა მოიტა მივახმაროთ ის. ყვა ეს უფრო რთული მიწებია. სასიარულოდ ზოგადად ეგრე არის ლეველების მიხედვით ეს რაღაც ახალი დონეა უფრო და აქ ბევრად უფრო რთულია მანქანის დარება. ტალახებით და რაღაცეებით. სო დანიშნულების ადგილი ვიპოვე, ანუ გზას ხედავ უკვე სადაც მივდივარ. აქ რა არის ე ის ვიპოვე რაღაცა ჩასაბმელი მისაბმელი. ეგ მე მგონი ის არის მანქანის შეკეთება არის თუ არ ცდები ზუსტად არ ვიცი. მე მგონი აქ გვიწევს გადახვევა? რა ცოტა წინ უნდა ვიაროთ და მერე არის გადასახვევი. ო ბენზინი რაჯანამაც მინდა თქვენი ბენზინი ნახევარი ბაკი კიდევ აქ. რამდენი გზავია და კიდე ნახევარი ბაკი არის მანქანაში. ანუ კიდე ერთი ამდენს გავივლი. ოპ ნელა ჩიბი ნელა. ოღონდ დავაი ჰაიუთხაროთ და გავაწესოთ. აჰა იმენა ვაიმე ჩემი დავამჯღრიე მანქანა. ნაბეჭდები ატოციოა. მეორე ამორტიზაცია რო გაგუფუჭდა მაგიტო. დავაი დავაი ჰაი მაღალ შიმენა აწყვეტილი მივდივარ ბიჭო. ნაშემს ადგას მივარ იმენა 100. ჩამოვაგდოთ ავტომატიკში. კარგო მენეჯმენტ unload. ეი მისი მიტანილია თავის ადგილზე. Let's go. ოღონდ მოგონება ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ თუ აქამდე მოხვედით. ნაში ბოლომდე გიყურები ამ ვიდეოსთვის და ძალიან მაგარი არის ეგ. ნახვამდის და მე მომავალ არ ვიცი როგორ ვიდეო შეგხვდებით როგორ წყობთ. Adiós.